Morgim Hardacera Europidan Ruseti agresoria da Sakartvelos regionobis okupatsias ganagrzobs. Es aris chanatseri Eurosabchos generaluri mdivnis angarishidan, sadats Moskovis kmedeba kidev ertkhel mkatsrad aris gakritikebuli. 15 gverdian dokumentshi khazgas mitseria, rom Moskovma saokupatsio dzalebi unda gaiqvanos. Generaluri mdivnis konsolidirebul angaris uke moqvas shepasebebit Tbilisshi. Rusul okupatsiis kholaze tvalsachino magaliti de facto sazgvarze gadis. Rusi okupantebis nakhva ukve sheuiraghebeli tvalitat sheizleba. Am tsvaneghobis migmas sakartvelos khelisuflebis yurisdiktsia agar vrtseldeba. Delegatsiashi chartuli mkhareebi tavian chepasebebshi shetanqbdnen rom konflikti dazaralebul regionebshi humanitaruli situatsia da vitareba adamianis uflebebis tvalsazrisit kide upro gauaresebulia. Ziritadat gadaadgilebis tavisuflebis kide upro shezghudvis gamo. Gamoitkves seriozuli sheshpoteba abkhazetisa da samkhret osetis de facto mtavrobebis mier. Administratsiuli sasazghro zolis uprecedento vadi chaketvastan dakavshirebit 2019 tslis yanvarshi, ramats tbilisshi mqopi mkharis informatsiis tanakhmat adgilobrivi mosakhleobis უკიდურესად რთული ჰუმანიტარული სიტუაცია შექმნა, რადგან ხელი შეუშალა ხალხთა შორის კავშირებს. ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი კვლავ ფართო კრიტიკის საგანია. Კონფლიქტი საქართველოში, ასე ჰქვია 15 გვერდია დოკუმენტს, რომლითაც ევროპის საბჭომ საქართველოს მორიგი მხარდაჭერა გამოუცხადა. საერთაშორისო თანამეგობრობა თანხმდება, რომ რუსეთი აგრესორია და საქართველოს ოკუპაციას განაგრძობს. გაკრიტიკებულია ოფიციალური კრემლი. დოკუმენტში ნათქვამია, რომ რუსეთმა 2008 წლის 12 აგვისტოს შეთანხმება უნდა შეასრულოს და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან საკუთარი ჯარი გაიყვანოს. Europis საბჭოს გენერალდივნის კონსოლიდირებული ანგარიში არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ამ ორგანიზაციაში საქართველოს საკითხი მუდმივად იყოს პოლიტიკურ თვისესრიგში, რაც შეიძლება მაღალ დონეზე ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მცდელობებს. მავთულხართი რომ ნორმას არ მიეკუთნება და ხალხის შიმშილისა და უპერსპექტივობისთვის გაწირვა, ამას ალბათ არც კონსოლიდირებული ანგარიში ჭირდება და არც დიდი ასე ვთქვათ თვალსაჩინოება რომ ამას მიუხვდეთ და დავი ნახოთ ამაზე მუშაობა გაგრძელდება. მოსწონს თუ არა ეს რუსეთს აუცილებლად ვიდრე არ იქნება მიღწეული. გენერალური მდივნის მე-19 კონსოლიდირებულ ანგარიში საუბარია, რომ რუსეთმა უნდა გამოიძიოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და მის სიახლოვეს საქართველოს მოქალაქეების გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვალების გარემოებები. ევროპის საბჭო მოითხოვს, რომ ევროკავშირის მონიტორინგის მისია ოკუპირებულ ტერიტორიებზე შეუზღუდავად დაუშვან. ევროკავშირის წევრი ქვეყნების ამ მკვეთრი პოზიციის მიუხედავად, ოპოზიცია ხელისუფლებას საერთაშორისო ასპარეზზე მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებს. 42 ტატუმაშვილის სიას ახლა უკვე კვარაცხელიაც დაემატება, ალბათ ბაშარული ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ საკითხებზე, მაგრამ ბუნებრივია ხელისუფლებას აქვს უფრო მეტი როლი და ალბათ ყველგან უნდა იყოს ეს საკითხები არ მხოლოდ დასმული და თეორიულად ასე ვთქვათ დისკუსიების საგანი, არამედ კონკრეტულ სანქციებზე უნდა იყოს ლაბარაკი. მართველი გუნდი ოპოზიციის ბრალდებებს უსაფუძვლოდ მიიჩნევს და ახსენებს, რომ 42 ტატუნაშვილის სია მართველი გუნდის მხარდაჭერით მიიღეს. გენერალური მდივნის კონსოლიდირებული ანგარიში მართველ ძალას იმის საფუძველს აძლევს, რომ საქართველო პრობლემების პირისპირ მარტო არ დარჩება და ჩვენს ქვეყანას საერთაშორისო თანამეგობრობის იმედი უნდა ჰქონდეს. ყველა ფორმატი გამოიყენება იმისათვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად გავამახვილოთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, სტრატეგიული პარტნიორების, მეგობრების ყურადღება, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ოკუპაციის პრობლემაზე და ყველა იმ გამოწვევაზე, რომელიც არის დაკავშირებული ჩვენს უსაფრთხოებასთან, სტაბილურობასთან ჩვენს რეგიონში. 42 ტატუნაშვილის რეზოლუცია სწორედ საპარლამენტო უმრავლესობის მიერ არის ინიცირებული და როგორც ისეთ ამას ქონდა ოპოზიციის მხარდაჭერა, ასე რომ აქ ვფიქრობ კითხვის ნიშნები არ არის, რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხებს და ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვითარებას, როგორც ისეთ ყველა საერთაშორისო ფორმატში, ეს არის ჩვენი დღესდღეობის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ევროპელი კანონმდებლების მხრიდან რუსეთმა შენიშნა ოკუპირებულ აფხაზეთში მიმდინარე სამხედრო წრთნასთან დაკავშირებითაც დაიმსახურა. სამხედრო სწავლება, რომელიც 2 დღის წინ დაიწყო, 1 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. ხელისუფლების მხრიდან ფაქტი გუშინვე შეფასდა რუსეთის მორიგ პროვოკაციად.